რა შეიძლება ოლიმპიადას, ну, არც ძალიან ბევრია და არც ძალიან ცოტა დრო დარჩენილი და ყველა ის შეჯიბრი იქნება თუ ზბორი იქნება, ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ოლიმპიური თამაშებისთვის მზად ვიყოთ, ფორმაში ვიყოთ და ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ეს პირველი ზბორი იქნება საერთაშორისო, შემდეგ იაპონიაში გეგმავთ შეკრებას და ფიქრობთ, რომ ყველა ეს ბორი რომ კარგად გავიარებ და ჯამთელა და უტრანოთ, აუცილებლად ვიქნებით სასურველ ფორმაში, არა მარტო მე, სულ ყველა მთლიანი ნაკრები.